მე 4 წელია რაც იმედიალში ვმუშაობ, ვარ ოჯახის ექიმი პედიატრი. აქედან გამომდინარე დღეში საშუალოდ 25-დან 30-მდე პაციენტთან მიწევს ურთიერთობა, რაც გარკვეულწილად უამრავ პოზიტივთან და ამავდროულად სერიოზულ სირთულეებთან არის დაკავშირებული. უმთავრესი გამოწვევა, რომელსაც ყოველდღიურ სამუშაო რეჟიმში ვხვდებით, ფიქრობ, არის თითოეულ პაციენტზე მორგება, მათი პრობლემების გაზიარება, სრულყოფილი და მაღალკვალიფიციური კონსულტაციის გაწევა. ძალიან მნიშვნელოვანია იზრუნო მათ ჯანმრთელობაზე, მათი ოჯახის წევრების ჯანმრთელობაზე, გახდე მათი გულშემატკივარი და მათთან ერთად მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. რაც შეეხება მოტივაციას, მიმაჩნია, რომ თითოეული გამოჯანმრთელებული პაციენტი, პატარა და დიდი გამარჯვებები, პაციენტებისაგან მიღებული გულწრფელი მადლიერება და მათი ნდობა არის საკმარისზე მეტი მოტივი იმისათვის, რომ ენერგიულად შემართებით შევძლოთ ჩვენზე დაკისრებული ურთულესი სამსახური.